Ezarez Ahali Tormedze განაგზობთ გამოშვებას კპირდები ბერას ტურნე ბათუმში გაგრძელდება. Კონცერტი ახალ ბულვარში საღამოს 8 საათზე გამართება ბერა ივანიშვილმა პირველი სოლო კონცერტი 23 აგვისტოს საჩხერეში გამართა. Ტურნე კპირდები ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება და ბერა კონცერტს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გამართავს ძველ სიმღერებთან ერთად მომღერალი ახალ ჰიტებსაც შეასრულებს. Დღევანდელ კონცერტზე უფრო დაწვრილებით ჩემი კოლეგა თეონა ბაკულიძე ისაუბრებს. Თეონა, მოგესალმებით ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ. Alo. Diak Tornike Bera Ivanishvili uqve Batumshia momgherali dges sagamos konserts akhal bulvarshi amfiteatris mimdebare territoriaze gamartavs. Amtsotebshi mimdinareobs tsenitsa da ganatebebis montazhi. Samushavi daakhlobit sagamos 6 saatistvis dasruldeba da maqurebos uqve sheezleba amfiteatris territoriis dakaveba. Konsertis detalebze upro vtslat chventan akha imqopeba turnes ert-erti organizatori Levan Dinaradze. Levan Ra surprizebi elodeba smenels dges sagamos konsertze da rogor mimdinareobs scenis montazhis protsesi. Miwesalmebi tkens maqurebels. Minda gisaso qualoferi midi zalyan troshi gatserila chveulebrivat. Rats shekheba ukve turnes dges aris rigit meore konserti, rogorc nakhat kona maqurebelma pirvoma chaiara sruli anshlagit da zalyan didi pozitivi miwiqe da amitom teli gundit es etkvat ძალიან პოზიტიურად დადებითად მუშაობთ, არც გავჩერებულა, თითქოს არც არ გვიძინია იმ დღის მერე და არც ვაპირებ ძილს მთელი ერთი თვე. რაც შეეხება თვითონ კონცერტს, დღეს კიდევ ერთი ახალი სტუმარი ჩამოდის ამერიკიდან, ძალიან პროფესიონალი მომღერალი. ისიც შემოგვიერთება, პატარ-პატარა სიურპრიზები ახალი კიდევ იქნება, პლუს კიდევ თვითონ კონცერტს მიმდინარეობა ოდნავ სახე შეცვლილიც იქნება. რა იგულისხმება? Ну, აიქ ელემენტები, ვიზუალიც, ხმაც, თვითონ ადგილია სხვა და ამიტომ ვარჩიეთ, რომ სხვა სტილი გავაკეთებინა. რაც შეეხება ახლა ბათუმში, ვარ თქვენ ბათუმში რამოდენიმე ხანი, აკვე რამოდენიმე დღეა მიმდინარეობს პრომო აქცია და დღეს დილიდან თელს სანაპიროზე მეც შეხმარებოდი ფლაიერების დარიგებაში, ან მოსაწვევი ბარათების დარიგებაში და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ ძალიან დიდი პოზიტივი ვიგრძენი, როგორც ახალგაზრდებისგან, ისევე უფროს თაობისგან და დარწმუნებული ვარ დღეს არანაკლები იქნება იმაზე, რაც წინაზე იყო. რაც შეეხება სცენას, ასე ვთქვათ, ყველაფერი მწყობშია და რაღაც ასე 2-3 საათში ტექნიკურად ყველაფერი შევ რაღაც პატარა დეტალები იყოს დასამთავრებელი, მაგრამ ყველაფერი 3 საათში დამთავრებული იქნება. დიდი მადლობა, მე შეგახსენებთ, ეს იყო ტურნეს ერთ-ერთი ორგანიზატორი ლევან დინარაძე. ტურნეს სახელწოდებით კპირდები საჩხერეში დაიწყო, დღეს საღამოს 8 საათზე ბათუმში გამართება და მომდევნო კონცერტი უკვე 29 აგვისტოს ოზურგეთში ჩატარდება.